Ქართული კინოსა და თეატრის ვარსკვლავი სოფიკო ჭიაურელის დაბადების დღეა. Მისი დაბადებიდან 76 წლის იუბილეს განსაკუთრებულად აღნიშნავენ საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმში, სადაც არაერთი ღონისძიებაა დღეს დაგეგმილი. Დღევანდელი საღამო არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს დღე არის დაკავშირებული სოფიკო ჭიაურელთან, იცით, რომ მისი დაბადების დღეა, აქედან გამომდინარე, ვინ თუ არა საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი. Ამ დღეს ჩვენი მუზეუმის უკუტავთა ბაღში გაიხსნება მისი გორელიეფი, რომელიც არის მართლაც შესანიშნავი ხელოვნების ნიმუში. Გარდა ამისა, შედგება მის სოფიკო ჭიაურელთან დაკავშირებული არქივის პრეზენტაცია. Ცახიობ სოფიკო ჭიაურელს დღეს ჩვენი გადაცემაც ხსენებს.